si ya no puedo verte, porque Dios me hizo. Სიმართლე გითხრა, მე ჩემი გამოცდილებით მაყოფილი ვარ ზოგადად. ემოციური მუხტი, რაც მინდოდა, ის ჩავდე, ის გადმოვეცი და ბევრმა ადამიანმა გაითავისა, ასე ვთქვათ, და მიიღო სწორად. და აი წინ ხელები წი უკან მიგაქვი აი ა ხო რო ვიწვეთ ეს ამ ტურში ჩვენ ცეკვავთ ფოქსტროტს ანუ ცეკვავთ ლაკიტუფლებით აი მან როგორ დამიჯერებდი ფაიერში ფრენი ფაიერში რიუნებ ჩამოტრიალებს აი ა ჩემი სიცოცხლე შეხვალეს აი აი მე ესე მე ძალიან უყვარს ლაკიტუფლებს ოპორე არ შეიძლება რომ არ დაუფასო მე როგორც მეცხოლე ზურას ეს მუშაობა რაც წასაკეთებს. დიდი მადლობა ჩემს. ორი ფსამი, ორი ქაც ზურა. და მე რა ხნა რეალი. ყო ბალანსი. მე ძალიან გწყობთ ჩვენ გულ შემატკივრებო რომ ზურას ეს დაუფასოთ ეს შრომა რასაც ისაკეთებს და დაუმესჯოთ ნომერზე 95106. არა მზია, მე კი არა. ჩვენ წულს დაუმესჯონ ნომერზე 95106. მითხარ ვინ არის ყველაზე კარგი მოცეკვავე ჩვენ პროექტში? მადლობა.